გამარჯობა. გუშინ ისეთი ნაძილობა ვნახე, რომ აი ამას ახლა პროსტო ვერ გავატარებ რა, ამიტომ მოემზადეთ ეს ეგრეთ წოდებული ვითომ პროოპოზიციური ტიპები და ვითომ რომ სამოქალაქო საზოგადოებაშიც გინდათ რომ ტრაკი გედოთ. აი შორს კი არ მივდივარ კაცო. ეს გაფუჭებული ემბრიონი რო არის ეს არველაძე, არ ვიცი შოთა, არ ვიცი არჩილი. მე მგონი უფრო შოთა, დიდად ვერ ვცნობ ამდენს, ერთმანეთისგან ვერ ვარჩევ. გამოვიდა, დაჯდა და ჯერ იმასაც ვერ ბედავს, რო თქვას, აი ეს მისი ეგრეთ წოდებული კოლეგები რო არიან, სპორტსმენები, მსოფლიო ჩემპიონები, კაი ბიჭები, პარლამენტში ტრაკები რო დადეს, ხალხის ღირსება რო გაყიდეს და საკუთარიც მიაყოლეს ზევიდან და ხალხის სიყვარული რო პოლიტიკურ ქულებში გაცვალეს რა და იმას ვერ უბედავს ვერაფერს და თითქოს თავის თავზე ლაპარაკობს და აი მე რა კაი ბიჭი ვარ და მე შემომთავაზეს, მაგრამ მე უარი ვთქვი პარლამენტში დავჯდომა და ისეთმა პარტიამ შემომთავაზა, რომ აუცილებელი მოუგებდი და იქეთ თინა ხიდაშელი იყო. მე რო ესე იგი რომელიღაცა პარტიასო დავესვიო მაჟორიტარ დეპუტატო, იქეთო მყავდაო კონკურენტი ქალბატონი თინა ხიდაშელიო. აი ის თავდაცვის მინისტრი რო იყო და ქმარი რო პარლამენტის თავმჯდომარე რო იყო და მაგაც პალნაში რო წყდებოდა ქვეყნის ბედი ერთმა თავდაცვის სამინისტროს რო დედა უტირა და გაძარცვა და საყვარლებით ცნობილი იყო და მეორე ქმარი კიდე უსუფა დედას რო უნგრევდა მთელ კანონმდებლობას საკანონმდებლო სივრციდან. იმაზე ლაპარაკობს და მეო როგორო ვიკადრებდიო, რომ ქალბატონი თინასთვისო აი ეს ბატალია მასთან მიმეღოო და ქალბატონ თინასო როგორ დაუპირისპირდებიო ღმერთმა კარგად ამყოფოსო ქალბატონი თინაო. მიკიბა, მოკიბა, აკიბა, ჩაკიბა, ქიც ის თქვა, ქიც მაცურის თქვა რა. მართლა ამ ფუდელ კასტრომ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ჩუ გევარ ამ და საბოლოო ჯამში თინა ხიდაშელს არ დაუკრა. აი ტაში, იცი რას გეტყვი არველაძე? თქვენ მართლა ლუზერების ეგრეთ წოდებულო თაობა არასოდეს რომ ქართული საზოგადოების გული არ გაგიხარებიათ ბიჭო. არ თქვათ, ახლა შესაძლებლობა არ იყო და ვაიმე რა გვექნაო. ხორვატიის ნაკრებს ომის დროს უწევდა თამაში და იმხელა შედეგებს მიაღწიეს. თქვენ რო სახსრები გქონდათ, ისეთი სახსრები ყველაზე კარგ სიზმარშიც არ ეკნებოდა იმ გუნდს, მაგრამ პატრიოტიზმის დეფიციტი გქონდათ ბიძია თქვენ და იმგენს პატრიოტიზმი გქონდათ გულში და რომ მიდიოდნენ გასვლით თამაშებზე საკუთარი ჯიბიდან იხდიდნენ სასტუმროს ფულს. და ნუ დაიწყეთ ტრაკის თამაში, რომ ქართველი ერი ვალდებულია თქვენთან ვინმეში და რამეში. არაფერი თქვენ არ გიკეთებიათ თქვენი პირადი ქონების დაგროვების გარდა. და შენ პირადად თურქეთში იყავი გავარდნილი და თინა ხიდაშელს დღემდე თურქეთიდან აფინანსებს თურქული დაზვერვა. და ეტყობა მოქცეს დავალება და ამ მკვდარ ნულოვან ტიპს უწევ ეგრეთ წოდებულ თამაშას. კარგად იყოს კი არა, ეგერ მომისმინე თინა ხიდაშელის ბოზი დედას შევეცი პირში. ეხლა წადი და მიუტანი ეს ხმა იმას. შენ რო კაი ტიპი ყოფილიყავი, შენ რო ღირსება გქონოდა, შენ რო სამოქალაქო პოზიციები გქონოდა, 1000 სპორტსმენს 1000 ჯერ უპროჭა ხელისუფლებამ. გამოსულ ხარ, დაგიფიქსირებია როდესმე შენი პოზიცია ესე საჯაროდ, ხან იქეთ თამაშობ, ხან აქეთ თამაშობ და ბოლოს თინა ხიდაშელია კარგი? და ამდენი ხანი რო ვყვირით იმ საზოგადოების წევრები, რომელთანაც შენ ეგრეთ წოდებულ ფლირტში ხარ, იმიტომ რომ სულ თემაში რო გინდა რო იყო, არ ვიცი, იმ ჩათლახი ქალის რა ბერიძე როა, ვიღაცა საზიზღრობა იმისი ძმიშვილი ხარ თუ დიშვილი ხარ. კარგად გიცნობთ თქვენ გენეტიკურ კოდს საცოდავი ხალხი რა, რა ირონიის მატარებელი როჟები ხართ. შენ ბიჭო ცოტა თავში ჭკუა არ უნდა გქონდეს, რომ მაგაზე ელემენტარული პასუხი მოგეთხოვება? თუ თინა ხიდაშელს უპრავებ თავის საქციელს, თუ თინა ხიდაშელს უკეთებ ეგრეთ წოდებულ რევერანსებს და თინა ხიდაშელის პოლიტიკურ სიმაღლეებზე ლაპარაკობ, აი იქ მოგეტყნებათ დედის ტრაკი ყველას. თინა ხიდაშელი იყო ზუსტად ჩვენი უდანაშაულო ბიჭების დევნა რო განახორციელა შეიარაღებული ძალებიდან, მოსპო და გაანადგურა საქართველოს შეიარაღებული ძალების საბრძოლო სულისკვეთება და ბოლოს ეგრეთ წოდებულ ელასტიკაზე სამხედრო ფორმა რო წამოაცვეს ჩულქებზე ზევიდან, ეს არავის არ დავიწყებია. მცირეწლოვანი ბავშვების წამების და ბაზაზე შეტყუების ამბავი რო დამალა თინა ხიდაშელმა და ანადოლიძემ ზუსტად ესენი იყვნენ მაგენი და ეხლა რაც გინდა შენ, სადაც გინდა, რომელი დირკიდანაც გინდა, გამიგე? ისე აპრავე მაგი. და თან იმის არ იყოს, რა ქვია, დათუაშხიაში როა ბიკი ყუფარია რა. ისე ითამაშე, რომ ერთ მოედანზეც მოგებული იყო და მეორე მოედანზე. აჰე, შენ ორი მოედანზე მოგება. თქვენ ის თაობა ხართ, საკუთარ თავ იმაში კარებში რო იტანდით გოლს. და იმის ტრაკიც კი არ გეყო კალაძეს, სათქმელი უთხრა პირში. გამოდიხარ აქ და თინა ხიდაშელს აფრავებ. თინა ხიდაშელი არის გვამი. და მაგის დასამარებაში ძალიან დიდი წვლილი მიგვიძღვის ჩვენ უბრალო ადამიანებს, რომლებსაც არანაირი პოლიტიკური ამბიციები არ გვაქვს დღეს. ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოების წევრები და გაკეთებული გვაქვს ბიძია ამ ქვეყნისთვის იმდენი, რამდენიც შენ ნაშოვნი გაქვს შეიძლება ქართული სახელმწიფოს სახელით. და ჩვენ მაგდენი ამ ქვეყნისთვის გაკეთებული გვაქვს და ჩვენი სისხლით და ჩვენი ოფლით არის ეს ქვეყანა დაცული და ნამდვილად არ მოგცემ შენ მე იმის უფლებას თინა ხიდაშელის ბილწი სამარე ამოთხარო და მაგას მიცე რეიტინგი. ჯერ შენ რა რეიტინგი გაქვს, რომ თინა ხიდაშელს რამე რეიტინგი მისცე, მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევისთვის. მე ეხლა ეს საუბარი დავამთავრე და რამდენი გამოჩდები, სადაც გამოჩდები, შენ გახარიას პარტიაზე წაწოლილ როჟა რა. შენ ახარ გახარიას პარტიის ნომენკლატურა. აი იქვე გამოვჩდები და მოგთხოვ პასუხს. შენ კი არა მარტო მთელ იმ ბომუნდს, რომელიც ამ პოლიტიკური გვამის გაცოცხლების და რეინკარნაციის პროცესში ჩაერთვება. მე მქონია შემოთავაზება ყოფილიყავი მაჟორიტარი დეპუტატი. ჩემს წინააღმდეგ უნდა ყოფილიყო თინა ხიდაშელი, ქალბატონი თინა, მას მინდა ჯანმრთელობა უსურვო. და პირველი შეგრძნება რაც მქონდა, ვთქვი, რომ მე როგორ და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი პარტიიდან მქონდა შემოთავაზება, რომ მოვიგებდი უპრობლემოდ. პირველივე ჩემი რეაქცია იყო, რომ მე ვერანაირად ვერ უნდა მოუგო ეს პოლიტიკური ბრძოლა თინას. იმიტომ რომ ჯობია 1000 კილომეტრით იმ ყველაფერში, რაშიც ჯობია და მე იმიტომ რომ ვთქვათ, მაქვს ეხლა საშუალება რომ რაღაცა შემფუთონ და გამფუთონ და დამსვან ვიტრინაში და რაღაცა პარტიული თვალსაზრისით ძლიერად გამოვიყურებო და მოვიგო რაღაცა. ხო და მე ესეთი მიდგომა მაქვს. იგივე მიდგომა მაქვს ჩემ წინააღმდეგ თუ მოდის აქ რა გინდა ვეუბნები აქ მე ხო არ მოვდივარ იქ.